ეს იყო ძალიან ჩაოლებრივად დანაშაული. კიდა სამართლებრივად შეხედოთ, კიდა სამოქალაქო ჩაოლებრივი საზოგადოებრივი კუთხით შეხედოთ. როგორ იძებნება იურისპუდენციაში შეცდომის დეფინიცია? როდესაც რამოდენიმე ჩამონათვალი და თქვენს ნებართან ჩამონათვალი. როდესაც გამოვლენება სასურველისაგან განსხვავებულ სამართლებრივ შედეგს იწვევს. როდესაც ნების გამოვლენა არ იცის სამართლებრივი შედეგების შესახებ. შესაბამისად ის ცდება თავის ნების შინაარში. სამართლებრივი მდგომარეობის არასწორი ცოდნა იყო ნების გამოვლენის მოტივი, ანუ არ იცოდა თქვათ სამართლებრივი მდგომარეობა. შინაგან ნებასა და გამოვლენ ნებას შორის იყო კონფლიქტი. აი ახლა ამ ჩამოთვლილი დეფინიციებიდან რომელი იხატება ნაციონალური მოძრაობის მაშინდელ მოქმედებაში? ანუ შინაგანად არ ჰქონდათ ნება, ხალხი დაერბიათ და ათასობით ადამიანი ასე თქვა დაეჭირათ თუ ასე შემდეგ, თუ კანონები არ იცოდნენ და არ იცოდნენ რას ჩადიოდნენ. ამიტომ შესაბამისად ამ დეფინიციებიდან გამომდინარე შეცდომად ვერ შეიძლება შევაფასოთ მაშინდელი მოვლენები და ეს იყო აბსოლუტურად დანაშაული. რაც შეეხება საზოგადოებრივად შეცდომას და როდის არის შეცდომა თქვათ გამოსწორებული. შეცდომა იქნებოდა გამოსწორებული 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ, რომ აღარ დამდგარიყო 26 მაისი, რომ აღარ დამდგარიყო დევნა 2012 წლის არჩევნებზე და ასე შემდეგ უიცხვი ჩამონათვალი. ანუ მაშინ, როდესაც თქვათ ხელეციფებოდათ იგივე ეს გაკეთება, მაგრამ შინაგანად შეცდომას აღიარებ და აღარ აკეთებ ხელგეწიფება, მაგრამ აღარ აღიარებ. აი თამადონმა მედია მქონა რომ კარგი საქმე გაჭარბეთ წინახელისუფლების ყველაფერს გეტყვი თუმაცდით. დღეს როცა ბერკეტი აღარაგაკ იგივე გააკეთო და ამბობ რომ ეს იყო შეცდომა, ორმაგად აშავებ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გვატყუებ. რომ შეცდომა და დანაშაული ყო ეს სასამართლომაც დაადასტურა და რამოდენიმე ადამიანს მისჯილიც აქვს. აი შეიძლება კიდევ დამატებით, რატომ არ არის თქვა გასამართლო, ყოველას გვაქვს ეს უკმაყოფილება, რომ არავინ არ გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს დაჭერილი, ეს კი არ გვინდა, უბრალოდ გვინდა, რომ ყოველ შესაბამისად აგოს პასუხი, ხო? რატომ არ არის თქვა უფრო მეტი ადამიანი თქვა დაჭერილი? თქვენ მოგეხსენებათ, რომ ნაციონალურ მოძრაობას შეიძლება მაპატე შეიძლება არ იყოს დაშჯილი, იცი? აი როგორც ახლა შენ გამისწორე მე და მე დაგეთანხმე, რომ შეცდომა და დანაშაული სრულიად სხვადასხვა თემა. ძალიან ხოა ესე დამეთანხმო, რომ შეიძლება ადამიანი არ იყოს დაშჯილი. მე ზოგადად არავის დაშჯის მომხრე არა ვარ, მაგრამ ის დამნაშავე ადამიანი, რომ დღეს მოძღრავს მე რაღაცა თანამდებობიდან, აი ეს არის სწორედ დისკომფორტი და ეს არის საზოგადოების გაგზავნება. ის თუ თავის სახლში ჯდება და თავის ეზოდან არ გამოვა, დამიჯერე ის აღარც ეხსოვება საზოგადოებას. უშუალო დამნაშავე, რომ დღეს არის თანამდებობის პირი და აგრძელებს კომფორტულად ცხოვრებას, ეს დისკომფორტი თქვენც უნდა შეგექმნათ და არა მარტო ოპოზიციურად მოძღვნე ადამიანს. აბსოლუტურად გეთანხმებით, ჩემთვისაც ნამდვილად დისკომფორტია თუ დამნაშავე მოძღვრავს ასე თქვა სხვადასხვა საშუალებებით და მესაუბრება დემოკრატიის შენებობაზე. უბრალოდ სხვა რაღაცა მინდოდა მეთქვა, როდესაც თქვა მთელი რიგი ასე თქვა დამნაშავეები არ არის დაჯილი. წინა ხელისუფლებას ჰქონდა გარკვეული პერიოდი იმისთვის, რომ მტკიცებულებები გაენადგურებინა და შესაბამისად შეიძლება სამართალდამცავებს გაუჭირდეთ თქვა განადგურებული მტკიცებულებების აღდგენა ფიზიკურად, ასე ეგეცოდებული ტერმინიც არსებობს, გაფრჩებული საქმეები, ხო? ამიტომ შესაძლებელი არ იყოს დაჯილი. რაც შეეხება საბოლოო ჯამში რასა და რას შორის თქვენი შეკითხვა? მოკლედ, საბოლოო ჯამში ვიცით, ხედავთ ორ ლიდერს. აბსოლუტურად მარტივად. ბიზნაი და მიხელ სააკაშვილი. ვასრულებ, დიდი ხანი აღარ გავაგრძელებ და მივიცემ სხვა რესპონდენტებსაც საშუალებას, რომ გამოთქვან მოსაზრება. მოკლედ, თვითონ ოპონენტებთანაც შევთანხმდით, აგერ მედიაც დამეთანხმა, რომ ისინი იყო დანაშაული. ერთ მხარეს გვაქვს დანაშაულებრივი ხელისუფლება, რომელიც ახლა გვეუბნება, რომ შეცდომები იყო ესო და ეს არ იყო შევთანხმდით ალბათ ყველა, რომ ეს არ იყო შეცდომები. და მეორე მხარეს ჩემთვის პირდაპირ არის აურაც ხელი შეცდომების კასკადის მქონე ხელისუფლება, რომელიც შეცდომებს აღიარებს ერთგვარად. ო თქოს რომ ნუ გაკვეულ შეცდომები იყო, მიიღეს გზავნილი. ჩემთვის პირადად ამ ორ პოლიტიკურ ძალას შორის არის ერთ მხარეს ძალა, რომელსაც ჰქონდა დანაშაულები, მეორე მხარეს ძალა, რომელსაც ჰქონდა შეცდომები. მე მგონი ნებისმიერი საღადმოაზროვნე მოდი ესე გამომივიდა, რომ ასე ვთქვათ, ჩემ საღით მოაზროვნე ადამიანი, მე არ თვლი რომ მაინც და მაინც ისეთია, ხო, ისეთი ადამიანები, რომელსაც მე ვაზროვნებ, როგორც მე ვაზროვნებ ისე აზროვნებენ. ალბათ ნათელი არის არჩევანი ამ ორ შორის, ერთ მხარეს დანაშაული და შეცდომები. მე ამ შემთხვევაში შეცდომებს ვარჩევ.
Tu şeyle berti çavir, çavir tu bi, examinle zaten akşirebit miinda, tu kanarip.